არიან ძალები ანტიქრისტის ძალების, რომელთაც რომლებიც ცდილობენ რომ რამეფრად შეყვალონ დედა ეკლესიის აი ეს დიდი ავტორიტეტი შეყვალონ ჩვენი პატრიარქის ავტორიტეტი და მისი მამული სული, რომელიც მას გააჩნია ჩვენს მიმართ და ჩვენ ვიცით რომ მეთი მამაშვილობიდან მოქმედებს უბრალოდ და ამიტომ რომ რაღაც საჭიროში შევიდეთ ეს არის არაკეთილი ძალების გამო და დღესაც არის სამყარო ფაქტი სწორედ რომელიც თქვენ ასე ხედავდა მადლობა როგორც ჩერტი რამეა ჩემთან რო კაც მოყარეობა სხვა რაღაცაა ჩვენ ვაკლია ეს და შეიძლება რაღაც ცოდვაში ადამიანი უკვე ჩავარდეს სპორტ შეგეცოდოს მაგრამ ადამიანი რომელიც უტიფარია და უტეხია თავისი არაკეთილი საქმეები და თავისი მართვადი გონება აქვს ეს ადამიანები ძალიან საშიშნი არიან, საცოდავი კი არა, საშიშნი არიან. და ასეთებია დღეს, როდესაც ხედავთ ფულაციან კარვის გამშვილები, რომელიც დღეს საპატრიარქოს მიმართ, ფულაციანს კი არა, ეკლესიის მიმართ ასე იქცევნია. ძალიან დიდი საშიშია, მტერს არ უცვლებ ამას. იმიტომ რომ მათ რო ოდნავ სულიერ თვალი გაიხსნათ და დაინახნ თუ რა მხელა უღრულობა ჩადიან, მტერს არ უცვლებ ამას, იმიტომ რომ მის შვილმომორსაც ძალიან დიდ ცოდვებს შეამოწმოთ. ავეს რომ თუნდაც ერთი რამე და მე აი მავალთაც მინდა ყოველას ეს უთხრა და ახეთ წმინდა წერილში ყველა თმაში განსაკუთრებით სადაც უდესაც მოსეს აღუდგენ თუ რა დაემართა არა მარტო ამ პიროვნებებს არამედ მის ნაშიერსაც კი პირდაპირ წერია უფალი ეუბნება მოსეს დაეშენი მანაკი გამოყავი მათგან და ისინი გვერდზე დადგნენ შენ კი გამაკამდიო და მართლაც როდეს გამიყოფილი გასკდა მიწაწერია და ცოცხლი ჩაიყარენ ჯოჯოხიჩი ასეთი საჟილები დაიდოთ მე შემდგომ მე როდესაც მაინც მათი უნდა ისევე განაგზენ ზოგს კეთრი შეეპარა და ისევე მოსეს ოცვედ განიკომა თუ იქ ებრელი ხალხი ამ ეგვიპტეს პოვიდან და ამ უდაბნო და გამოიყვანა მეთმა მოსეს ხელით იმაზე ისეთივე მისია კი არა უფრო მეტი დიდი მისია ხეს ჩვენს პატრიარქ ჩამოყოფოდა და თუ არ გიყვარს უნდა გვეშინოდეს მაინც რომ პატრიარქთან და მის პირობულ მესთან თამაში ყველასათვის ძალიან ძუ არა მარტო მასვის არამედ ჩვენ თუ კი სადაც უნდა შევხედოთ არ გვექნას იმის მასშტაბობა რომ ვინმე რომ გავედავთ და ჩვენ მასზე ორიოდეს იყო რომ ჩვენი მამაშობა დავიცვათ ჩვენ თვითონ მოგვიკითხება პასუხი იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი წყაროები სადაც მაგალითად როდესაც ზოგიერთმა თქვა თავისი დათუმებით ეცადენ აბერებ აი სხვადასხვა პატერიკებში მაგალითად და ქრისეს საკითხზე როცა იყო საუბარი და თქვა გაჩუმდა თუმარება იჩენ ონასეს წინამძღვარზე უცხო და წინამძღვარს კარები არ გაანებია მისის უთხრა კადიო არ გიცნობ როგორ შენის უშო არ გიცნობ თუ შენო უფალი უარ ყავიო ესე იგი დუმილი უარ ყოფის ნიშანი ასე არის რომ ჩვენ ერთსაც აი ეს უგნურება და თავხედობა რაც დღეს იქ საპატრიარქოს წინ ხდება და რომელსაც უგეთ მავანი ასწობენ ეს ძალიან პოვლადგმიუღებელია ჯერ ამხელა დიდია შემოხარო რომ გამოდიან თუ ზიარება აინტერესებს თუ ზიარება რომელ ზიარებაზე იუდური ზიარება მინდა გასო ოდაუშა მე რეალისო თავის ის წარსულ საქმეებს რომელსაც ამოვე უცდულობა აქვს თვითონ გამტკიცებენ პატრიარქისა და მისი ოჯახის და მისი საბა ეკლესიის ძინავდეგ იმიტომ რომ თუ ჩავმოვდები თვითონ მათივე საქციელი ააშკარავთ მათ იმიტომ რომ ჩანს იზალები როგორც მათვე დღესვე ისე აუწევს იმზალებია რომელიც ეს საწყალოსაც გამოაწყო იმ ციხეში და ციხეში ეს დაეშვა რომ უნურება ის არის რომ უფლის ხელშია ყველა ესენი ვერ მართავენ ვერაფერს და ღმერთმა არ დაუშვა ჩვენი პატრიარქის და ჩვენი დედა ეკლესიის დაუბლება და ჩვენი ის მადლოსილება წარმოუდგა ჩვენასაც ჩვენი უძმინესი უნდაზე ეწოდება და რატო ახლა ჩემს თქვენ სოფლიოს დღეს კონლების თვალით თუ გადახედავ
ერთ-ერთი კი არა, ერთ-ერთი დღესაც შეიძლება ასეთქოს, ვისაც რომ ნათელი წეტილი ღმერთმა ჩვენი პატრიკის გარშემო შეგვიპარა ჩვენ. ვიარო ბაბა უცდებული ერთი უფალია, მაგრამ დღეს მოხედავ როგორ რაღაცნაირად შეიშალა ქვეყანა, რომ ის სადაც დოგმატური საკითხები წყდებოდა და იქ სადაც სიწმინდის დაცვის პირველი ქატეხილები იყო და პირველი ასე ვთქვათ ფარმოთხედები იყო, რატომღაც დღეს ისეთ პატარა რაღაც წუთის სოფლის ამოვარდნილ ქარიშხალზე თამაშს ნავს რომელსაც მიშკვაზია თამაშა წუთის სოფლი, ვიდრე ღვთის უხტები კლდეზე დაშენებული ეკლესია. და ამიტომ არის რომ დღეს ის გუძინესი გადაწყვეტილებები გაგიგვირდება, ესე იგი რომ შეხედავ რომ სუთაროსული წმის მაგლი აღმოჩნდება, იმიტომ რომ დღეს ისეთი ესე იგი წუთის სოფლი ისეთ ასე რეალობის წინაშე დავდეგით, რომ არჩევანის რეალობის შესაძლებლობას არ გიტოვებს. და თან არა მარტო არჩევანი კი იტყვი, რომ ამ ერთ მხარეზე დოგმატურად კი სწორია, მაგრამ მეორე მხარე რატო დაეშვა და რატო დაეშვა ეს, ამას თუ შეხედავ, მეკუნდები რომ აქ ეს პროცესია ყველაზე კარგი, რასაც სწორედ პატრიკი და საპატრიარქო ამ ჩვენ ეკლესია იჩენს, ეს უნდაც უკრაინა იქნება თუ სხვადასხვა ძალების მიმართ. ამიტომ ეშმაკი ვერ იტანს ამას, ამიტომ ცდილობ რომ აქ ზოგი ძალებს აყვირებს, სასხალს თვითონ არის, იმიტომ ეს ეწოლა, იმიტომ თუ კი შეიძლება ფსიქოტროპიური აი არ არის არსებობს ადამიანის ბუნება მართველი გახადო, რომელი ადამიანს რომელიც თვითონ მისებს ვიცგს და დასაქმელს არაკეთილს და მოქმედებაში მერე უკვე ფორმტიანება, ასე არის რომ დღესაც სწორედ ასეთი პროცესია შეიძლება, რომ არა მარტო უბრალო ადამიანები ბავშვად, არამედ ეკლესიის ზოგიერთი მართველიც კი უკვე ამ სფეროში იწევს არაკეთილი ძალა. მაგრამ ეს რა არის, რომ შენ არ უნდა მიცე რაღაცათი მიცე. აი მე მასუს მამების აზრი, რომელიც ამბულად სწორი გადამისაღები არის, რომ ის კლიმაკი თუნდაც ღირს უკრაინაზე ვსაუბრობ ჩვენ. ეს უკრაინის პროცესი დაიშვა ჩემთანაც სწორედ იმიტომ, რომ რუსები, ხო მე ძალიან მიყვარს მართლმადიდებლი რუსები, მაგრამ მართლა რუსებში და განსხვავება არის ძალები, რომლებიც არა ქრისტეს მოტფიანი არიან, არა წუთის სოფლის მოტფიანი არიან. რომელსაც თავის იმპერიული სული გააჩნია თვით ეკლესიაში და ესეც არის. და ამიტომ ხდება, რომ ჩვენ თუ გადახედავთ წინა პერიოდებსაც საქართველოს მიმართებაში ხდებოდა, რაც შემდგომ პერიოდში ეკლესიის მიმართებაში მოხდა, მიღება იმ კანონებისა, რომელიც ყველად ყოვლად მიუღებელი იყო, თუნდაც რომ ქრისტეს გამოსნელი ძალა უარყვე და თავის მაპატიებლად სულიერ აზრებ დაიბრუნებ, რომ თურმე მონაწლავი ჩვილთა ცხონების საკითხი თვითონ გადაწყვეტენ, ანუ თურმე ქრისტეს სისხლს და მის ნამოსნას იმედები თურმე საჭიროება მე არ ქონია, რომ შეიძლება ეს არის სწორეს ადამიანი. ამიტომ არის რომ უ ქრისტეთ ცხონებაზე როცა უკვე ეკლესია მიდის და ესეთ კანონს ღებულობს, ამიტომ ქრისტეს გააჩვენებს, რომ ქრისტე რომელიც გიცავს შენ, გიცავს შენ სახელმწიფოს, გიცავს შენ ეკლესიას, გიცავს შენ ყოველი არეულობისაგან. და ამიტომ წაეწინააღმდეგე ქრისტემა. ქრისტემაც აი ხელი და გაწია, ამიტომ მე შემოსაც მიცა ძალა, ამიტომ დაიწყო უკრაინაში არეულობა, ამიტომ აი ეს კანონი თორემ მიზეზი გადახდა იქ. ახლა მეორე მხარეა, შენ როდესაც ადამიანს უსათ აქაც ქრისტეს ნათლა წუთის სოფლის სიამეზე და პაპიზმის იდეოლოგიაში თვითონ ატარებს, შენ თავში და ათასალას პაპიზმი გინდა ისევე გამიტარო დედა ეკლესიაში, ამიტომ არის რომ ესეც ღვთისთვის სათუმარიც და ეს ორი უკიდურესი რაღაცალები შეჯახებისგან დღეს ამოვიდა უკრაინის ეს პროცესები, რომ მწვალებელ ადამიანებს, ეკლესიიდან განდგომილ ადამიანებს, უფრო ზუსტად ეკლესიიდან გამოკეთილ ადამიანები დღეს სინანულის გარეშე, ხელახლა ეკლესიისგან შედობის გარეშე, რომ მისი აღიარება ხდება და შენც უკვე მიწოდებენ ამ ჩურღულში ჩაიღარო მათთან ერთად. ყოველთვის მეუღები, ამიტომ ხდება ორი რამ: ერთი, რომ
მართალია სიმართლე ამ მომენტში შეიძლება არის უსიეცხარეზე, მაგრამ ეს დაიშვა რუსეთს, იმიტომ რომ მათივე ამბიციების, მათივე ქრისეს განდგომის, ხოლო მეორე ეს არის სიცოცხლე სოფლის ამ პარტაკული ნათიმის სული და ეს ბოროტული სიონისული სული ერთად გაერთიანებული, რომელიც დღეს წვალებულებს, რატომღაც ეკლესია წარმოგვიჩენით და ედგვარ მათთან გაერთიანებას გვივიწგებ. ეს ძალიან დიდი საშიშია, იმიტომ რომ ათონზედაც უკვე დაიწყო ბიძგები ამაზე. ეს ძალიან მამებს რომ უწერია, ცირცერე ბიძგები დაიწყებო თავიდან, სანამ ივერიოს ღვთისმშობელი დატოვებს ხალხს. ეს დაიწყო ეს პროცესი. ათონზე მთაზე უკვე დაიწყო ისეთი რამე, რომ არა სულიწმინდის მიერ ხდება გაჭრა თუ საკითხებზე, ზოგიერთი მონასების წარმომადგენლების არაბეთ, რასაც უფრო საპატრიარქო და ვიღაცა რაღაცა თავკვეთავს მას. და ეს ძალიან საშიშია, საერთოდ თუ წაიკითხოთ თუნდაც ფატო პეტესი ნამდვილის ეფრემის, რომელმაც გამოვიდა ძალიან კარგი აზრი მოგვცა, მაგრამ მე რა პროცესები დამართენ და რა უნდათ განეხორციელებით მისი ხელი და ასეთი ზეწოლები დაიწყა უკვე მსოფლიო ამ არაკეთებად ცალმა ანიწმინდა მთაზე. მაგრამ პედაგოგები ეშმაკი ყოველთვის ზეწოლას ახდენდა და ახდენს დღემდე დღემდე, მაგრამ მთავარი არის შენ არ გამიცე საფუძველი, მაგრამ საფუძველი სულიწმინდის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქალის ფეხი არ დამდგარა შეიძლება თურცაზე, მაგრამ წუთისუფლის ფეხი დადგა და ამიტომ მონასრული პროცესები გადაიქცა როგორც დღეს უნდა ფიგლებად და სხვადასხვა პროცესებში და აპიზმის სული, რომელსაც კანონიკურად გაუყოდა ყოველ სათვლითა, დღესდღეობით ხდება შერკევა მისი. ამიტომ არის, რომ ასეთ კლიმატში, რომელიც მსოფლიო შეშლა ხდება, შენ თუ სულით ვარ, შეხედავ, დაინახავ სწორედ ჩვენი პატრიარქის ფამილიის უფლისწულობა ეს, მაგრამ პატრიარქი როგორც დიდი გამტარი და დოგეულებით გამტარიანობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მადლი მოდის სულიწმინდის განმარტებით. ამ ვინ როგორი გამტარია, იმის მიხედვით ეფქვევა მე მის გარშემო ყოფს. ეს მადლოსილება გადაეჩინა შეიძლება და შენ გარშემო ათასეულობა გადაჭრა ძირიყო. ამიტომ როცა პიროვნული მე გას წორო პროცესზე, მისგან გამოფეული ეს მადლოსილება მოქმედებაში მოყავს უკვე დანარჩენი პროცესი. ასე არის, თუ კი ბოროტრიულია, უფრო მეტად სულიწმინდის მადლოსილ ადამიანს შეუძლია ეს. ამიტომ არის, რომ თუ შეხედავ სახი გონით, მადლობა უნდა უთხრა ჩვენ გვერდს, რაც თუნდაც საქართველოში დღეს უესფეროში ხდება. და ეს დამსახურება, სწორედ ერთ-ერთი დიდი დამსახურება, თავისთავად ღვთისა და ჩვენი წმინდანების, მაგრამ არსებობს ილია მეორეს პირადული მესაც. აი გააჩნია. ამიტომ არის, რომ ეს მავანი და ეს ზოგიერთი პრესა და ეს, რომელიც იკვებებია უცხოეთის შემოსული ფინანსებით, ყოველთვის ისილობენ ეს საცხალი ჟურნალისტების და სხვადასხვა პოლიტიკოსების ბაგებით, რომ აუცილებლად ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ აი უკრაინის პროცესი და დავაფიქსიროთ ეს, იმიტომ რომ ვერ ისვენებენ ეს. იმიტომ რომ ან ერთისკენ გადამხარო, რომელსაც კი აი იმ საჭიროს გამოდაიმართა და აი ჭკუის სასარგებლოდ უნდა იყოს, მაგრამ სიმართლე იმ მომენტში მათთან არის, მაგრამ ვინაიდან საჭიროა მაინც თუნი ჯობია. ხოლო მეორე მხარე ეს არის რომლებიც კრიტიკისებს ფალიბლობა, რომელიც ყოვლად მიუღებელია. ეს ყოვლად მიუღებელი. ამის გამო ვიტყვი ჯვარზე უნდა გაგვრან, ეს ამოდა და არ უნდა მიიღო ქართველი. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის კანონი თვით უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ, იმიტომ რომ უკრაინაში დაიწყო მართლმადიდებელთა გენოციდი. იმ მართლმადიდებლებს რომლებიც სინამდვილეში ეკლესიური პროცესი თუ შეხედა, უფრო უმრავლესობა არის, ვიდრე ანუ მიცილესობა დაიწყო უმრავლესობის დევნა, მაგრამ ამ მიცილესობის უკანონო გას პოლიტიკოსები, ესიონისტები, ლათინები, ლათინური ზალები, რომელიც დღეს ეკლესიაში ჩანს მათი ზალები და ამიტომ რომ ამ დიდ ქარბურბალაში გინდათ რომ ჩავხდნენ ესე პატარა საქართველო, მაგრამ პატარა თვალსაზრისით არის ხორციელი, მაგრამ ძალიან დიდი სულიერი თვალსაზრისით. როგორც ყველას აინტერესებდა მარკოზ ეფესელის აზროვნება, ესე ყველა ლათინებს ფარავი არ აინტერესებდა, მარკოზის აზრი აინტერესებდა იმ პერიოდში, და როცა ვერ გაადრიკენ და მოდრიკენ ასე ვთქვათ მათმა მარკოზ ეფესელი და
თავის თავი წაგებულად ჩათვალე ასეთ ის საქართველოს და საქართველოს აზერბაიჯანის არენაზე მიხედვით იმისა რომ სოფლიოს სხვადასხვა ეკლესიის არმოდგენებმა დაგმენ აი ეს რაღაც პროცესი მაგრამ ის აღზე არ აინტერესებს უშუალოდ შენი აზრი დათო რომ ის მომ იცის რომ შენ ხარ ღვთისმშობლის წირხვედრიერი იცის რომ ჩვენი თავშოთ აქცევა თავისუფლი ღვთისმშობლის წინააღმდეგ დიდი გახარებული ბრძოლა მოთვის ამიტომ ყველაზე დიდი გონივრება რაც შეიძლება ეკლესიაზე რასაც იშენს მადლობა ღმერთს და ამიტომაც ძალიან მეწუდება ჩვენც ვეუბნებით ხოლმე რომ აი ეს გონივრება მკედობრივი ეს სამასო საქმე არა ხოდ ეს გამოდია და სადნა გამართო პარო პარა არ უნდა იცოდეს ის უნდა დაასითხრი ძირს გასო აჯანდაბა უნდა მოსინ იმის საფასული არ უნდა მოხდებოდეს და პირიქით მეორე მხარეც არსო თურია რო შეხედო რო ნამდვილად დადგებოთ თქვენ დაიმახსოვროთ ჩემი სიტყვა დააღება საქართველოში დრო ჯერ არა იმიტომ რომ ჯერ ეს მავანი სოფლიო ებზადება ისევე царსულის იმ ბნელი ძალების დაბრუნებას დაბრუნებიან ისინი დროებით დროებით მაგრამ ვაიმას ვინც იქნება მეთაური იმიტომ რომ ის აქ დაასრულებს სიცოცხლეს კიდევ წერია აქედან პრობლემაში სული და ხორცი ჯოჯოხიჩი აკა დაიჯებიან და იქაც იმას მაგრამ მე წერია შემოხო მე გამოჩნდა მე უფრო დაინახავენ თუ დაჩვენდა შეგვიძლია ერთი ნამი რომ სოფლიო ყნარდი გუნდებულია ყველგან ეს საქართველოში იქნება რუსეთში იქნება და ამერიკა და ევროპა ეს ჩათვალე რომ ეგენი უკვე ყნარდი გუნდებული კი არა ყნარჩი არის და მათგან მოდის ეს როგორც სიმსივნეს აქ თავი გულთვი მაგრამ მე გაშლია შტოები აქვს ასე ეს ბირთვია დღეს ამერიკაში და ევროპულ ზალებში და რომელი შტოები და ფეხები უნდათ რომ მოგვახვიო დღეს ჩვენ საქართველოს და აი ესეც იწმინდება და ის სიონოსები დაჯგუფებები ტროცკის გულ დაჯგუფებები რომელიც იყო რუსეთში დღესაც არის და ეს ძალები რომელიც ჩვენ თავისი ოჟონიკეები და ასეთები და რომლებს ებრძვიან ჩვენ ზედა ეკლესიას ესენიც არიან საქართველოს ქართველთა სახეები და რომლებიც იბრძვიან და აი ესენი მოვლიან რუსული ძალით დაიწყებენ და რატომ უნდა რუსული ძალით რომ რუსეთს რუსეთს აგინებენ და ის ისევ თუ ვერ გამოვა ჩვენ აფერი დაიმახსოვროთ რომ ისევ წითელი ძალი შემოვიდა საქართველოში სხვა რამეთ ვერა კიდევ როგორ ჩვენ თვით დღეს არ ვიცით რომ აფერი გამარჯობა იყოს პოლიტიკოსების გამარჯობა კი არა მართლაც გამარჯობა რომ დღეს ისინი ვერ გავიდნენ სათავეში როგორც გასულიდნენ რატომ ხალხს დაახლა კიდევ როგორ ჩვენ პოლიტიკურ აზრს გვიაც რო ჩვენ არ უნდა დავიდეთ მე მადლობა ღმერთს ზოგიერთ პოლიტიკოსებსაც დადებითად შეეცვალათ აზროვნება ამიტომ არსო ჩვენი მომავალი გოლო კუდის მოქნევა ეშმაკისა აი ამ უჩხულისა რომელსაც უკვე წინა გიორგი აჰა და თა მახული და პოლოკუს მოიქნევს ეს გოლო კუდის მოქნევა და მე რო გააფთო სულს იქნება ახლა და ამიტომ ამ კუდის მოქნევაში რომ არ მოხდეს რომელიმე სამას უთხილდება ეს ცენი ადამიანი რომელსაც ჩვენი პატრიარქი ეწოდებოდა ძალიან დიდი თემთავრები რომელიც შემე მე უკვე გალასადებ ძალიან თუ დიდი თემთავრები და ამიტომ არიან თხილად ესე და გონივრულად მაგრამ ესენი არის ჩვენი უზა მადლობა უცხო ეს დიდი გონივრულები დღეს თუ გადახედავ ისევ კიდევ სოფლიოს სულიერ თვალსაზრისით მივხვდებით რომ ეს ნელ-ნელა ყველა ეს სათავეები ნელ-ნელა იწყებს გადმოდინება საქართველოში ათონის თვიდანაც მალე დაიწყებს ღვთისმშობლის დედის იმიტომ რომ ათონმა თუ ეს დაუშვა უკვე და სოფლიო საპატრიარქოს ამ მოაზროვა აზრის მოსმენა ანუ პაპიზმის აღიარება და მწვალებლობის აღიარება და მასზე მხარდაჭერისკენ წავიდნენ ეს ნიშნავს რომ ათონი იწყებს ზიგზიგს ანუ როგორც მამები ამბობენ აი შეინძლება ათონი მოვიდრიკება ყველაფერი მე მოვიდრიკება და მე ღვთისმშობელი დედა გაკაჩიდება. დაატოვებს ათონისას და ჩამოს საქართველოში და რადო ჩამოდის ის საქართველოში წედია. როდესაც მთელი ეს ძალები ყველა ბოროტება მოიდობს რომ ჩვენ ამიფრად შეგვავიწრო და თვით ეკლესიის მსახურთა დაჭერაც რომ დაიწყოთ. აი მაშინ ჩამო. მაშინ დაიწყოთ შეგვიძლია დედა დაფრთხობას ამ ბოროტი ძალებისას და მაშინ დაიწყებს ჩვენი ეკლესია გაფრთხილებას და
დიდი და პატარა მოქცევა და ინფორუტი ძალის, რომელიც სათავეში ჰქონია და დღეს ამონე მისი დაამხობას და მოგდინებას. მაშინ მოვდება საქართველოს ჩემო ხალხო იცოდეთ თქვენ ყველა სქიზმისა და მწვალებლობის ან მოქცევა და ან გაქცევა. მაშინ უმრავლესობა სექტის წარმომადგენლები რომლებიც იქნებიან, ეს ეგროცენტრული იოვას მოწმეები, ეს პროტესტანტული ზოგიერთი საჯგუფები, რომელიც დღეს ასე დემოკრატიულად ჰყავს ეს ქალბატონი რუსუდანი და ეს ამოჩენებული და პოლიტიკოსების სულიერ მამათა ლიდერად აწარმოჩენებული, თვითონ არ ყოფილ მას. და სულიერობა დაიწყებს სეიმს. აი მე რა დაიწყება დღეს, რომ გვეგრძვიან ჩვენ და საქართველოში უნდათ რომ სადავსო თაჯგუფებებით იმოქმედ ჩვენზე მერე დაადგენელი სასწაული, რომ საქართველოს სომხეთი ჩემოვითება მართლმადიდებლობაში. და თუ დღეს ამ ძალებით უნდათ რომ მათი დაჯგუფებებით რომ მერე პირიქით მოხდება, აი ეს ასახარებელი ფაქტორი, რომ გრიგოლ განმანათლებელი სომხებისა დაიხარებს იქ. და ეს მოგული ჩვენს იცოდეთ მომორში. ისე კი არა, დღეს შეელოდებიან და უხარიათ ამას, არა, ჩვენ ვიცით იმის შემდეგ ჩვენ მერე გავიხარდება და არა მარტო ეს გავიხარდება. მერე წერია, როდესაც იქნება ოგასოს ილია თესმიტრის უფალო ეცხადება ჯერ ცეცხლი, მერე როდესაც იქნება სიო და დაწნარდება ყველაფერი, მერე მოვაყვით. და ესე ყველა ასე მოხდება საერთოდ ჩვენ იმას, როდესაც ჩვენთან იბერიაში ეს დევნები ყველაფერი დაწმნადება და ნელ-ნელა დავიწყებთ დალაგებას და მოსმენას მამისა და დავაფასებთ ჩვენ ეკლესიის მსახურთა და განსაკუთრებით ილია მეორეს და მოსმენენ მის სიტყვას და სწორედ ქვეყნება ღვთისმშობლის მეფე, რომელიც სწორედ ეკლესია გაზნის მას და აღივსება ყველა სივრცეები და შეივსება ყველაფერი, აი მერე მოხდება უფლის მოსვლა. ეს ღვთისმშობლის დიდი მოწვით დამსახურება, რომ ჩვენ არ დავისაბუთ იბერები ძალიან ბევრი ასე ვთქვათ და ბევრი მივიდეთ ცხონების გზაზე. საქართველოს ის ეკლესია მონასები, რომელიც არ გიფერთქა, რომელიც ეს შედება ზოგიერთი საათ თებში სადაცა ბიკვის ამბრა იქ, მაგრამ ეს რატო შედება იცი? სულიც მინდა უშობს ამას. ამიტომ ათონელი მამები და ძალიან ბევრი მოვლენ და ამ ადგილებში ავსებ. ფინეს თასაბარი რომელიც აშენდა და სხვადასხვა ადგილები. ეს ამიტომ ჩვენ კი არ, ჩვენ არ ვიცი, ხანდახან ჩვენ ბრმათი ვიქცევით, არ ვიცი, მაგრამ თავად არ ვიცი ვის მარჩელობაში ხარ ამას აღვიშო. ამიტომ როგორც მათ არ ესმით დღეს და კარგები გავშალე, არიციან დასაკეთები, მაგრამ ეშმაკის მარჩელობაშია. ასე რომ ჩვენ შეიძლება ვართ, არ ვიცი ბოლომდე რას ვაკეთებ, მაგრამ ღვთის მარჩელობაში ხარ. თუ მერე გამოსება ონება და მადლობა შეწირა მომეს, რომ მან ჩახტო რაღაც კეთილსაღებში. ამიტომაც შეგახახო, რომ ჩვენ ვეუბნებთ მას მადლობა ვთქვათ იმას. მადლობა იმისათვის, რომ სწორედ ის ცხონების ნათელი წერტილი არსებობს საქართველოში. ერთმა დავსვათ, ერთმა დავსვათ.